ტექტონიკური ფილების დიადიში და ძრავი სიცოცხლისადმი ინდიფერენტულია, ისევე როგორც დედამიწის ორბიტისა და ღერძის მცირეოდენი ცვლილებები და კოსმოსში მოხეტიალე პატარა ობიექტებთან პერიოდული შეჯახებები. ამ პროცესებს საერთოდ არ ადარდებ რა ხდებოდა ჩვენი პლანეტის ზედაპირზე მილიარდობით წლების განმავლობაში. მათთვის სულ ერთია. Titeuli ჩვენგანი ერთი ბეწვი არსებაა, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე პატარა პლანეტის ზედაპირზე ცხოვრობს და ადგილობრივი ვარსკვლავის გარშემო რამდენიმე ათეულ რეისს ასრულებს. დედამიწის ის ორგანიზმები, რომლებიც ყველაზე დიდხანს ცოცხლობენ, ჩვენი პლანეტის ასაკის მხოლოდ მილიონებს თუ აღწევენ. შესაბამისად, ცხადია, რომ ინდივიდუალური ორგანიზმები ვერ ამჩნევენ სრულ სურათს, თუ როგორ იცვლება კონტინენტები, კლიმატი. ევოლუცია. ის რომ ჩვენს წარმოშობაზე ცოტა რამ მაინც გავიგეთ, ადამიანის გამჭრიახობასა და გამბედაობის ერთ-ერთი უდიდესი გამარჯვებაა. ვინ ვარ ჩვენ და რატომ ვართ აქ? ამის გაგება მხოლოდ სრული სურათის აწყობით შეიძლება, რომელიც უნდა მოიცავდეს დროის ხანგრძლივ პერიოდებს. მილიონობით სახეობებს. და უთვალავ სამყაროს.